გამოშვება სუცხოეთის ახალი ამბებით განვაგრძობთ. ქაბულის გარეუბანში თალიბების ტყვეობიდან მძევლების გათავისუფლების 12 საათიანი სპეცოპერაცია 20 ადამიანის დაღუპვით დასრულდა. დაღუპულთა შორის 15 მშვიდობიანი მოქალაქეა ავღანეთისა და ნატოს სამხედროებმა თალიბების 5 მებრძოლი გაანადგურეს. 40-ზე მეტი მძევალი კი გაათავისუფლეს. სპეცოპერაციაში ავიაციაც იყო ჩართული. შეერეგებული მებრძოლების სასტუმრო შენობაში ღამით შეიჭრნენ. რამდენიმე დამსვენებელმა თავს ფანჯრიდან გადახტომით უშველა. Ecuadorii Julian Assange-ის პოლიტიკური თავშესაფრის თხოვნას ყურადღებით განიხილავს და გადაწყვეტილებას უახლოეს 24 საათში მიიღებს ამის შესახებ ეკვადორის პრეზიდენტმა განაცხადა. ვიკლიქსის დამფუძნებელი ამდრომდე ლონდონში ეკვადორის საელჩოს აფარებს თავს. შენობის დატოვების შემთხვევაში პირობითი გათავისუფლების პირობის დარღვევის გამო იგი შესაძლოა ბრიტანულმა პოლიციამ დააპატიმროს. ასანჟს შვედეთში ექსტრადაციის შემთხვევაში შეერთებულ შტატებს გადასცემენ, სადაც საიდუმლო დოკუმენტების გამჟღავნებისთვის სამუდამო პატიმრობა ემუქრება. Ბატონი Julian Assange ლონდონში ჩვენ საელჩოში ეკვადორის სახელმწიფოს დაცვის ქვეშ იმყოფება. Ამასობაში ჩვენ მის თხოვნას დეტალურად ვსწავლობთ. Ვერ დაუშვებთ რომ ადამიანი რომელიც თავშესაფარს ითხოვს სიკვდილით დასაჯონ, განსაკუთრებით კი პოლიტიკური იდეებისთვის. Iranis prezidenti Siris konfliktchi saertashoviso intervencias gmobs Mahmud Ahmadinejadi dasavletis kveqneps Siris shi da sakmebshi charebasa da opozitsiis iaragit momaragebashi adanashaulebs. Misitkmit Siris tsinaamdek sanktsiebis datseebas shedeks ver gamoigebs. Iranis prezidenti Braziliashi Rio Plus 20-is summit esreba. Samomavlo gegmibze saubrisas Ahmadinejad maaghnishna rom prezidentobis vadis amotsurvis shemdek metsnierebis darkshi gaagzeleps mushaobas. Საბერძნეთში ministrebs ხელფასი 30%-ით შეუმცირდებათ ახალი პრემიერ-მინისტრის გადაწყვეტილება ქვეყანაში შექმნილ ეკონომიკურ კრიზისთან ბრძოლას უკავშირდება. Სამარასმა 18 კაციანი ministrთა კაბინეტი დაამტკიცა, რომლის შემადგენლობაში ძირითადად პრემიერ-მინისტრის პარტიის ახალი დემოკრატიის წევრები არიან. კაბინეტის დაამტკიცების შემდეგ მთავრობის მეთაურმა ministrებთან ერთად პარლამენტის შენობიდან პრეზიდენტის სასახლემდე ტრადიციული მსვლელობა მოაწყვეს. ახალი მთავრობა მოსახლეობას კრიზისიდან გამოსვლას და ევროკავშირის ფინანსური დახმარების პირობების შეცვლას პირდება. Sarating Osagento Mudisma Hutmeti Umsquiresi Sarta Shows of Bankis rating Gishiam Sira Siashi Mohten Americuli Pranguli Schweizer will the German Uli Bankevi. Well as a meti Sami Sape Hurichamokita Schweizer Uli Credit Swiss Sagentum rating is Shemsile Bismizazat Evroka Eurozonis Crisis Gamso Bastan Takov Shrebuli Riskevida Sahela.